მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბრობთ სეზონური გრიპის შესახებ, ზოგადად კიდევ ერთხელ შევახსენებთ მოსახლეობას, რას ნიშნავს სეზონური გრიპი, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ უნდა ვიმკურნალოთ და როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან სეზონური გრიპის შეხვედრა და რამდენად მნიშვნელოვანია გრიპის ვაქცინაციის ჩატარება მის როლზე და მნიშვნელობაზე. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ექიმი, ინფექციონისტი და პედიატრი ნესტან უშხვანი. მოგესალმებით, ქალბატონა ნესტან, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. ჩვენ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მოსახლეობას, ზოგადად რა ნიშნავს ეს სეზონური გრიპი და რა პერიოდში აქტიურდება, იმიტომ რომ ახლა შემოდგომაა და უკვე ხშირად გვესმის, რომ დადგა სეზონი, გრიპის სეზონი და აი რა პერიოდში აქტიურდება, როგორ უნდა მოვიზადოთ. სეზონური გრიპი სიწოვს სეზონური გრიპის ვირუსი, რომელიც ძირითადად არის A და B ტიპის ვირუსი, ცირკულირებს გარემოში ზუსტად სეზონურად. სეზონური გრიპი აქტიურდება ზომიერი კლიმატის მქონე ქვეყნებში სეზონურად, მას მივეკუთვნებით ჩვენ და ძირითადად მაგის სეზონი არის გვიან შემოდგომას და ზამთარში. ანუ ახლა უკვე დაიწყება აქტიური პერიოდი, დაიწყება აქტიური პერიოდი გრიპის სეზონის. გასაგებია, სიმპტომები რა ახასიათებს, იმიტომ რომ ბევრ სხვადასხვა რაღაცაში ერევათ ხოლმე ხანდახან ენტეროვირუსი და ასე სხვადასხვა, ასე ვთქვათ, კოვიდიც არის პარალელურად კიდევ ჯერ არ დასრულებულა და სიმპტომებს რაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაც ახასიათებს. სეზონური გრიპი არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, მწვავე ინფექციური დაავადება არის, რომელიც გადადის ხველით, ცემინებით, ლაპარაკის დროს, მჭიდრო კონტაქტის დროს და გადადით ვირუსით დაბინძურებულ ზედაპირებიდან შეხების დროს. როგორ ასე ვთქვათ, სიმპტომები როგორი აქვს? ძირითადი სიმპტომები არის: იწყება საერთო სისუსტით, ცხელებით, თავის ტკივილით, ყელის ტკივილით, სახსრების კუნთების ტკივილით. ძირითადად ეს სიმპტომებია და იშვიათად დიარეა და ღებინება შეიძლება გამოიწვიოს. ანუ ეს როგორც მოზარდებში, ასევე ბავშვებშიც იგივენაირი სიმპტომატიკა ახასიათებს, ხო? სიმპტომები ერთი და იგივეა. თქვენ გავრცელების გზებზე ფაქტობრივად გვესაუბრეთ, ანუ აირწვეთოვანი გზით ვრცელდება და ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, აი თქვათ, ვინ შეიძლება ავარიდოთ თავი, იმიტომ რომ აირწვეთოვანი გზით გავრცელება საკმაოდ სწრაფად შეიძლება გავრცელდეს და ვინც არიან რისკ ჯგუფებში, აი თქვათ, გრიპი, ვისაც შეიძლება უფრო მარტივად შეხვდეს, აი ესე თუ შეგვიძლია გამოვყოთ ვინმე ჯგუფები. გრიპის ზოგადად მიმდინარეობს საშუალო სიმძიმით, მსუბუქად და მძიმე მიმდინარეობა ახასიათებს. იმ შემთხვევაში, ანუ ზოგადად რისკ ჯგუფებს მიეკუთვნებიან პატარა ბავშვები 5 წლამდე, ხანდაზმულები 65 წელს გადაცილებული, ორსულები და ქრონიკული დაავადებების მქონე პირები. კი ბატონო. და როგორ ხდება, ასე ვთქვათ, მკურნალობა ხშირად სახში, განსაკუთრებით აი ბავშვებს, მშობლები სახში მკურნალობენ ხოლმე, ან ვიღაცას წასვლაც არც სურს კლინიკაში ან ექიმთან მიმართვა და აი ეს რამდენად შეიძლება გრიპის დროს, რომ შეიძლება მე რამე გართულება მოყვეს თუ რამ თვით მკურნალობას და წეს, ასე ვთქვათ, ზომიერი და წესიერი მკურნალობა როგორ ხდება ვირუსის? ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ვირუსს აქვს როგორც მსუბუქი, საშუალო და მძიმე მიმდინარეობა. მსუბუქი მიმდინარეობა ფაქტიურად მსუბუქი მიმდინარეობის მკურნალობა სიმპტომურად ხდება ოჯახის პირობებში, არ მოითხოვს ჰოსპიტალიზაციას. საშუალო და მძიმე მიმდინარეობა მოითხოვს ჰოსპიტალიზაციას, თუ არის საგანგაშო სიმპტომები ან თუ მიეკუთვნება პაციენტი რისკ ჯგუფს. საგანგაშო სიმპტომებში რა იგულისხმება? აი მაგალითად, უკვე ექიმ კლინიკაშია საჭირო გადაყვანა პაციენტის. როდესაც პაციენტს გრიპი ზოგადად სასუნთქ სისტემას აზიანებს, ძირითადად როდესაც პაციენტს დაეწყება ვთქვათ სისხლიანი ხველა ან შეუპოვარი ცხელება აქვს, რომელიც არ ემორჩილება უკვე ცხელები, სიცხის დამწევ საშუალებებს, ან აქვს შეუწყვეტელი ღებინება, ძლიერი თავის ტკივილი, ვთქვათ კრუნჩხვები განვითარდა ბავშვებში, მაგალითად ხშირად ვითარდება, აუ
აუცილებლად უნდა მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. დანარჩენ შემთხვევებში, სუბუქ შემთხვევებში გრიპი მკურნალობა ხდება სახის პირობებში. მაგრამ როგორც აუცილებელია, ესე ასე თქონდა ექიმის, ასე თქვათ, მეთვალყურეობის ქვეშაც, თუ რაი რამე გართულება, რამე პირით არ გააღიზიანონ, აი არ ვიცი, როგორ ხდება გაართულონ, თქვათ, მედიკამენტებით, ან რაღაცა ხალხური მედიცინით. ზოგადად, ხო, გრიპის მკურნალობა, როდესაც საშუალო სიმძიმის არის და მძიმე, ანტივირუსული პრეპარატებით ხდება. ანტივირუსული პრეპარატების დანიშნა რეკომენდირებულია ექიმის მიერ და თვითნებურად მოსახლეობა არ უნდა მიმართოს ანტივირუსულ პრეპარატებით მკურნალობას და არც ანტიბიოტიკებით, რა თქმა უნდა. აი, ზუსტად ეგმინე და მეთქვა, რომ ანუ ანტიბიოტიკებს ხშირად იყენებენ ხოლმე თვითნებურად. კი, თვითნებურად იყენებენ, რა სრულიად დაუშვებელია, იმიტომ რომ გრიპი ვირუსული ინფექციაა და ვირუსი ანტიბიოტიკები ნამდვილად არ მოქმედებს. მადლობა. ქალბატონესთან, ანუ უკვე აქტიურად დაიწყო გრიპის ვაქცინაცია. თქვენთან თუ არის შემოტანილი უკვე კლინიკაში, ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში და რო ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის გრიპის ვაქცინის ჩატარება. და ვინ შეიძლება რომ გაიკეთოს, იმიტომ თქვენ რისკ ჯგუფებით ჩამოგვითვალეთ, ვინ შედიან და ვისთვის უფრო მიზანშეწონილია ამის აცრა, ასე ვთქვათ, ჩატარება. გრიპის სეზონური ვაქცინაციის უკვე სეზონი, ასე რომ ვთქვათ, დაიწყო. ჩვენმა სახელმწიფომ შემოიტანა, ამისთვის უკვე ზომები მიიღო და შემოტანილი არის ვაქცინის 4 კომპონენტიანი ვაქცინა მთელი ქვეყნის მასშტაბით. და ფაქტიურად ყველა ამ სერვისის მიწოდებელ დაწესებულებაში პაციენტს შეუძლია მივიდეს და აიცრას განსაკუთრებით რისკ ჯგუფებს. Ну, რა თქმა უნდა, ამ სერვისის მიწოდებელი არის ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალიც, სადაც შეუძლია პაციენტს მიმართოს ვაქცინაციისათვის, ანუ იმუნიზაციის ჩასატარებლად და ჩაიტაროს მათ მაღალ კვალიფიციური აცრა. აი, აცრის სეზონი, ასე თქო, სეზონი არის, ასე პერიოდი როდის არის, როდის უნდა ავიცოთ. შეიძლება მაგალითად აი უკვე ვირუსი რო შეხვედრილი გაქვს, მაგდროს გაიკეთო გრიპის საწინააღმდეგო აცრა, ხა ზოგი მაგდროს გარბის ხოლმე და ვაქცინას იკეთეს. რა თქმა უნდა, ვაქცინაცია უნდა გავიკეთო ცოტა უფრო ადრე, იმუნიტეტის გამომუშავებას 2-3 კვირა მაინც სჭირდება. ამიტომ 2-3 კვირით ადრე უნდა ჩავიტაროთ იმუნიზაცია, რო შემდეგ ზამთარს და სეზონს უკვე მომზადებული შევხვდეთ, იმ უკვე ორგანიზმის იმუნიტეტი ჰქონდეს ჩამოყალიბებული. ხშირად დაგვთხოვენ პაციენტებს, კოვიდის დროსაც იყო აი ესეთი კითხვები გავრცელებული, რომ გრიპის ვაქცინა რომ გავიკეთო, აი შეიძლება გამოიწვიოს თუ არა ამან გრიპი, ანუ ასე ვთქვათ, ანტი სხეულით თუ შეიძლება რომ დაემართოს, იმიტომ რომ კოვიდის დროსაც ასე იყო და ზოგადად ვაქცინაციის პერიოდში ეს კითხვა აქტუალური არის. ან რამდენად შესაძლებელია და გრიპი ვაქცინა ნამდვილად ვერ გამოიწვევს გრიპს, იმიტომ რომ ეს გრიპის ინაქტივირებული ვირუსით არის დაამზადებული შექმნილი, რომელიც მხოლოდ იმუნიტეტს იწვევს და არ იწვევს ნამდვილად გრიპით ავადობას. გასაგებია და კიდევ აი ერთი კიდევ ასეთი აქტუალური კითხვა, მაგალითად თუ ავიცერი შარშან, თუ შარშან მქონდა გრიპი ამავე პერიოდში, ან თუნდაც ერთი წლის განმავლობაში რამდენჯერმე მქონდა, სასურველია თუ არა რომ კიდევ გავიკეთო გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა. ესე იგი, გრიპის ვაქცინა იმუნიტეტს მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში იწვევს და რახან ახალი ვირუსის შტამები ცირკულირებს ყოველწლიურად ახალ-ახალი, რა თქმა უნდა, სასურველია ყოველწლიურად აცრა. ანუ წელიწადში ერთხელ ხდება, რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ ხდება, როდესაც გრიპის სეზონი დგება. ჩვენ გრიპის სეზონურ გრიპზე ვსაუბრობთ ახლა და სეზონური გრიპის საწინააღმდეგო აცრა სეზონის დაწყების წინ 2-3 კვირით ადრე, ანუ სასურველი არის ოქტომბერი, ნოემბრის თვეები ასაცრელად. უკვე ზამთარს მომზადებული შევხვდეთ. დიახ, და ზუსტადაც უკვე დაწყებული არის, ამიტომაც ვაქცინაცია. უსაფრთხოებაზეც რო ვისაუბროთ, ესეც ერთ-ერთი აქტუალური კითხვაა, რამდენად უსაფრთხოა ვაქცინის გაკეთება და ბავშვებზე ახლა ხშირად კითხვები მშობლებს საინტერესებთ, რა ასაკიდან შეიძლება რომ უკვე დავიწყოთ აცრა. გრიპის ვაქცინაცია შეიძლება 6 თვის ზემოთ ყველა ადამიანმა ჩაიტაროს. აბსოლუტურად უსაფრთხოა ეს ვაქცინაცია.
40 წლის გამოცდილებით არის უკვე 100 მილიონზე მეტი ადამიანი იცრება, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებშიც კი, და აბსოლუტურად გართულება არ აქვს ნულია. მიმდინარეობს გართულების გარეშე, იმუნიტეტი ძალიან კარგია და ამიტომ სასურველი აიცრას ყველა 6 თვის ზემოთ. მომართვიანობა რამდენად არის აქტუალური ახლა კონკრეტულად თქვენს კლინიკაზე რომ ვისაუბროთ თქვენთან ვაქცინაცია გრიპის ვაქცინის ჩასატარებლად? არის რა თქმა უნდა მომართვიანობა, უკვე ხალხმა ცნობიერება ამახლდა გრიპის ვაქცინაციის შესახებ. მოსახლეობა მოგმართავს, იცრებიან განსაკუთრებით რისკჯგუფები და ზოგადად სამედიცინო პერსონალი რისკჯგუფში შედის და ამიტომ ჩვენთანაც მედპერსონალი მასიურად იტარებს ვაქცინაციას. გასაგებია და ბოლოს მინდა კიდევ ერთად რომ შევაჯამოთ, როგორ დავიცვათ თავი, აი რამდენად გვიცავს ვაქცინაც შეხვედრა, ზოგადად ეს კითხვაც ძალიან ხშირია, რომ აი რომ ავიცრები აღარ შემხვდება, აი დაცვაზე რომ ვისაუბროთ ვაქცინით და ზოგადად ისედაც როგორ შეიძლება ავირიდოთ სეზონური გრიპი რომ არ შეგხვდეს და ამით შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი ეთერიც. ესე იგი თავდაცვის საუკეთესო საშუალება არის ვაქცინაცია, ამაზე ვთანხმდებით. აუცილებელია კიდე სხვანაირად, ანუ თუ გრიპით დაავადდა ადამიანი, აუცილებლად თვითიზოლაცია უნდა იყოს ცალკე ოთახში, ეს ოთახი უნდა ნიადებოდეს ხშირად, უნდა ლაგდებოდეს სველი წესით, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ყოფნას უნდა მოერიდოს დაავადებული, რითაც დავიცავთ სხვებსაც გრიპით დაავადებისაგან. აუცილებლად ჰიგიენა, ხელების ხშირი დაბადვა, აუცილებლად ხველისა და ცემინების ეტიკეტის დაცვა, ანუ როდესაც ხველის და ცემინების დროს აუცილებლად ცხვირსახოცი ან მოხრილი მკლავი უნდა ავიფაროთ სასუნთქზებზე, რომ არ მოხდეს ვირუსის გავრცელება, და სითხეების უხვი მიღება, ცხოვრების ჩანსაყი წესი, ხილის მიღება, ხა შემოდგომა არის მირთვით ბევრი იმუნიტეტის გაძლიერება, რა თქმა უნდა, ისე ნეცუბთა ჰაერზე და დაიცავით ყველა ეს ჰიგიენური ნორმა, რაც ჩამოთვალეთ. კიდევ ერთი კითხვა, ვირუსი რო შეგხვდება და რამდენი ხანია აქვს ინკუბაციის პერიოდი, აი რამდენი ხნის შემდეგ შეიძლება რომ გავიდეთ ან და სიმპტომის დასრულების შემდეგ რომ გადამდები არ ვიყოთ სხვისთვის, აი სახლიდან? ზოგადად ვირუსული ინფექცია, ანუ ყველაზე გადამდები გრიპის დროს არის გრიპის სიმპტომების გამოვლენიდან ერთი დღით ადრე, შემდეგ 5-7 დღის განმავლობაში. პირველი 4 დღის განმავლობაში მსუბუქი შემთხვევები უკვე ფაქტიურად ანუ სიმპტომები ქრება 4-5 დღის შემდეგ, ხოლო 7-10 დღის შემდეგ უკვე გამოჯანსაღების პერიოდი იწყება, თუმცა ბევრს რჩება ასთენიური სინდრომი 1-20 დღის განმავლობაში, ხველა შეიძლება დარჩეს, სისუსტე შეიძლება დარჩეს, მაგრამ ესეც ჩვეულებრივია, გრიპის თამდევია, რომელიც მალე სწორდება. გასაგებია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ, რომ და ასე თქვა ძალიან აქტუალური პერიოდი არის ახლა სეზონური გრიპის და კიდევ ერთხელ მიეწოდა ჩვენს მსმენელს ამის შესახებ ინფორმაცია, მადლობა თქვენ. მე კი შევახსენებ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს რომ ჩვენ საუბრობდით სეზონური გრიპის შესახებ, ზოგადად რა არის, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება მისი მკურნალობა, რამდენად მნიშვნელოვანია გრიპის ვაქცინაციის ჩატარება და რის განგვიცავს ის, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი, ინფექციონისტი, პედიატრი ნესტან უშხვანი. მადლობა ქაბატონო ნესტან კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ. მადლობა, დაგემშვიდობებით. ჩვენ კი მომდევნო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.